ეს არის ახალი 12-ზე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში დღეს ბიძინა ივანიშვილი სპეციალური განცხადების გაკეთებას გეგმავს. ეს ინფორმაცია სამი დღის წინ ქართული ოცნების ლიდერმა თავად დააანონსა. კოალიციის ლიდერი საკუთარ გუნდთან ერთად დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლებს უნდა შეხვდეს. წინასწარი ინფორმაციიდან შეხვედრაზე ათგვერდიანი განცხადებაც გახდება ცნობილი. 16 საათზე კი სავარაუდოდ ეს ტექსტი უკვე მედიისთვის გამოქვეყნდება. შეგახსენებთ, რომ დღევანდელი შეხვედრის შესახებ ივანიშვილმა სამი დღის წინ ისაუბრა და თქვა, რომ ხელისუფლება არჩევნების გაყალბებისთვის ემზადება, თუმცა ქართულ ოცნებას აქვს მექანიზმები, რითაც გაყალბებას დაუპირისპირდებიან. 30 აგვისტოს ჩვენს პირობებს ამოვაყენებთ, განაცხადა კოალიციის ლიდერმა სამი დღის წინ.